შევეჩვი. რა ხნაბა? 15 წელი ვიდია, ცოტა არ არის. შევეჩვიები და მინდა ვიყო, აქ უნდა ვიყო, ვერ წავალ აქედან, ვერ წავალ. ორიათასექვსი წლიდან, მას შემდეგ რაც მეუღლე გარდაეცვალა, ეთერ შაინიძე მარტო ცხოვრობს. შვილები საზღვარგარეთ, ნათესავების ნაწილი ბათუმში, ნაწილი კი დაბა ლაითურში ჰყავს. სახლი დაბა ლაითურში ის ადგილია, რომელსაც საკუთარი ცხოვრება 1979 წელს დაუკავშირა. მრავალი სირთულის მიუხედავად, ეთერი წლების განმავლობაში საკუთარ მიწას, სახლს, მოგონებებსა და სამომავლო მიზნებს ერთგულად დარაჯობდა. არაჯობდა, თუმცა ამჟამინდელი მდგომარეობა შეიცვალა და შიშთან ერთად უსუსურობის განცდებით შემოეპარა მის განწყობას. პრობლემა ბევრია, მოგვარების გზა ცოტა, ხოლო მოგვარების იმედი კიდევ უფრო ნაკლები. 2 ნოემბერს ღამის პირველის ნახევარი იყო, რომ ამეიჭრა მაგარი ქარი, ერთი დეიხრიალა, აი გადამიხსნა აი სახლი. წევედი გამგეობაში. გამგეობიდან ჩამონყვენ ოზურგეთიდან კომისია ჩამიყვანეს. ყველაფერი შითაც, ყველაფერი სულ გადაიღო იქაც, გადაზომა ყველაფერი და წევიდა. სამ დღეს უკან მე კოვიდი დამემართა. რომ გამივედი მაიკოხანა დაშლილიყო. ტელევიზორი დამწვარიყო. ხო და წყალი იდგა. ყველა გაწმევების დროზე მასე მოდის. შევდგამ წაშტი, რომ გაწმინდება და მე ისევა გადავაყრი. მარტია. ნოემბერში გასული წელი ნოემბერში მომხდარი. ნიუჟელი ორი თვის მე არ უნდა გეკეთები ეს. რა ვიცი მე, რა ვიცი, რა გარა. მედიკამენტების სიძვირე განსაკუთრებით მწვავე ხანდაზმული ადამიანებისთვისა. ჯანმრთელობის მდგომარეობის მოსალოდნელი ასაკობრივი დამძიმება გარდაუვალი საკითხია, თუმცა ხშირ შემთხვევაში საპენსიო ასაკის პირებს სესხის აღებაც კი უხდებათ ჯანდაცვის საბაზისო საჭიროებების დაკმაყოფილებისთვის. ბებია სესხი მაქვს აღებული 155 ლარ ფულს ღებული. სესხი რომ გიმიდა, ლიბერტი ბანკი დიდი პროცენტია და ვერ დავხური და ვერ დავხური. ამ წუთში ღებულებ 155 ლარ ნოემბერში დავხურავ. წამლების გამო ეს ფეხი მტკივოდა ადრეც და მე მტკივოდა და წამლების გამო ავიღები და ვეღარ დავხური და ვერა. ასაკოვანი რომ ვარ, იქ რომ მიხვალ ყველაფერს გაგსინჯავენ, გადაგიღებენ უფასო, მაგრამ წამლები არა. წამლები არაფერია. კიდევ ერთი და შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი შემოსავლის არ ქონა. შინამეურნეობის გამართვა მუდმივი ზრუნვა და მოსავლის რეალიზაცია იმ შემთხვევაშიც კი თუ მოსავალი არის პრობლემურია, ხოლო მაშინ როდესაც სხვადასხვა ფაქტორის გამო მოსავლის აღებაც სანატრელი ხდება, მარტო ცხოვრება კიდევ უფრო რთულია. 120 კილო თხილი მოუკრიფე, მაგრამ მე არ მომიკრიფია, მუშას მოაკრიფია, ნახევარი მუშა მწირო. მანდარინი სულ არ ესხა. ფოთოლიც არ ქონდა ბებია, გაყინულიყო მანდარინისო. არ ქონდა. თხილი ადრე კი იყო კარგი, მაგრამ ახლა რაც ფაროსანა და რაღაცა შემივიდა, ის თხილი სულ დამპალია. სულ დამპალი. რა უნდა ვქნა? ხოდა ვარ და რა ვიცი ასე და რამდენ ხან ვიქნები და ვიცოცხლებ მე, რა ვიცი. ეთერი იხსენებს, რომ ახლახან მისი სახლის გასწვრივ გზა სანიაღვრე მილების მოწესრიგების გარეშე დააგეს, რის გამოც დაგროვილი წყალი მისი ეზოსა და კარმიდამოსთვის კიდევ ერთ დამატებით პრობლემად იქცა. ფაქტობრივად, აქაურობის ისტორია წყალთან მუდმივი და მრავალმხრივი ბრძოლის ისტორიაა. ისტორია, რომლის მთავარი გმირი მარტო ცდილობს ბუნებრივი სტიქიისთვის წინააღმდეგობის გაწევას. მარტო ვამბობთ გამომდინარე იქიდან, რომ სხვადასხვა სამსახურისთვის მიმართვის მიუხედავად ხელშესახები შედეგი ჯერ ნამდვილად არ ჩანს. ბეტონი მეიტანე საჩქაროთ და ასხის და მალამდინ კი უთხარი ჩვენ დებუტატ. ეს წყალი ასე არიზანს უთხარი. აქ კარგად მომიგდეთ. ან ზედამხარეს გუშვით რაღაცა გააკეთეთ, რომ არ შეიძლება ხრამის პირზე ვცხოვროთ მეთქი. დილას მეორე დღეს ავდექი და იქ აღარ გედივი და იმ წყალმა ბებია გამოსკდა და სახთან გადმივიდა. შევედი და სოციალურზე დავწერი, განაცხადი გავაკეთე. გავაკეთები და ორ კვირაში მოვალთო და ორ კვირაში არ მოსულან. 21 ხომ დავწერი იანვარში. 1 თვის მერე 21 თებერვალი. ახლა შემამოწმეს. ხო. და პასუხი როდის? პასუხი 1 თვის მერე მომეთხრეს.
ის რაც აქ ხდება, ნათელი მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება ყველაზე ახლობელი და სიმშვიდის მომკვრელი ადგილი ჯერ ბუნებრივი სტიქიის. შემდგომში კი სახელმწიფოს უყურადღებობის გამო გადაიქცეს იმად, სადაც ღამის გათევა გაშინებს, სადაც ყოფნა, გაჩერება და უბრალოდ ყოველდღიური ცხოვრება აუტანელთან ერთად შეუძლებელიცაა. ჩემი ქმარი აქ არ დასაფლავებული, მეც აქ უნდა მოვკვდე. და აქ დავიყო, ამ სახს არ დავტიებ. ცუდი ამინდები როცა აგერნათი სავე მოყავს და იქ გავდივარ. ქარი, თოვლი, კაი მაგარი წვიმა, ჭექა ქოხილი, იმათთან წავდივარ. მეშინია სახში.